ბიჭო, დავილთა, დავილთა. ვინ გაგაჩინა, მეინის გაჩენა მოვტყან მე, ვინ გაგაჩინა, შენი პირში შევეწი. დათო, დათო. შენი ოჯახის ფოტოალბომი მოვტყან მე სამუდამოდ, მით უმეტეს. ჩემ ოჯახს ფოტოალბომი არ აქვს, ისეთი მახინჯები ვართ. ის ალბომი დაყე თავის. ლუკა, კაცურად ფრიდეს სკაიპში დამირეკეს ბიჭო, თორე მოვკვდი აღარ შემილია შეშება. თავისი პირის ამბობს ნაცი, რა ჭკვიანია ესე. გაიცადე ბიჭო, სანდრო, მახინჯები რო ხარ დღე და ღამ რამდენ შანსზე ვთქვა, მამაშენი რამდენ ჩამოდის ხოლმე ბიჭო დანძრევაში. შენ ეს მაგივრად მამაშენ სკამი გეკეთებდი და დავჯდებოდი ხე მაინც შე გამზერ მოტყნულო შენ. არის არა. შენ შენი მიქელას ღადაობები ნუ გააკეთე ბიჭო. მიქელა შენზე მაგარი მიქელა რა შუაშია, მიქელა იმენა მაგარი კაცი არის, მაგრამ შენ რო ყლე ხარ ხო მაგარი მნიშვნელობა აქვს. მიქელა შენ 1000-ჯერ მოხტყნავს ბიჭო. ხლე არის დედა შენი ბიჭო. მამას შეხედე მატკინე ვითომ შენი დედის ბუტევში შევანძრიე მე. შენი ფოტოალბომი მოვტყან, რომელიც არა გაქვს. გადი გახედე დედაშენს გონი კუნე სად ბიჭო. ბიჭო, უკეთესი არ მოგეთხრას არავინ შეყლე. აი ვაყლეა ბიჭო იმენა მაგარი გაისი ტიპი არის ტო. იმენა ისეთი მახინჯები ვართ, რომ ალბომი არა გვაქვს. ისეთი მახინჯები ვართო, კაროჩეო იმენა ფოტოალბომი არა აქვო. აბა რო დაიბადე ფოტო ტრახში შეგტენეს მაიმუნის წრაშში გადაიღეს ფოტო ბიჭო. ბიჭო, რო დაიბადე, დედა შენმა გადაიღო ფოტო და მერე დედა შენი წაწვეთი. შენი დედის ჭუტუ მოვტყან მე წამდაუწყე. ანებე თავი მამამისი დაგირეკავს ახლა გაჩედი მამამისს დავირეკავ. მამამისი დამირეკავს და მე ხარ თუ რაც რაც ყლე ხარ ბიჭო, დაიჯერ როგორ შეაგინე ბიჭო კენტი არ დაადო ბანი არ დაადო ბანი. ბანი არ დაადო კენტი. ახსენი ბანი. ახსენი ბანი. დავით ხმარად იყავი. აი ისა რა ტყავად ბიჭო ნახე რა ყლე გეეზო სერიოზულად ბიჭო რა არა. კრიმინალ ახსენი ბანი. ახსენი ბანი ბიჭო. კენტი ახსენი ბანი. ბიჭო აი მამაჩემი დამირეკავს აი მე მეშინია ბიჭო. ნარკოტიკებს აგიდებს ჯირეშიო მაგაზე კაი რა არის ჩამიდოს. ე რატო დაადევი კენტი ბანი რა? მოვიდა სკაიპში აი ეგ გიხოცები. დავითა. მე დამადე ბანი დავით. დავით. ბიჭო, ცერცვა იყო, მე მგონი, ფანატიკისადმი არ იყო, ხო იცი და? ო მასტმა იმენა რა მაგ ლუკა, რო გირეკავ აიგე შეჩება მიდი რა. მაგი ხმაზე ვიცანი. მე ჩამაგდე ჩაჩი გეხვეწები რა. მამაჩემი დამირეკავს, ეხლა ვეუბნები მამამისის ზარს, ხო არ ხარ დამირეკოს ნარკოტიკი ვარ ჩემი ჯიბეში ბიჭო. ბიჭო ლუკა ჯიხუთი. ლუკა შეჩემა აიგე. ცადე ბიჭო გაჩერდი. გისმენ, გისმენ. ბიჭო, ვიცი, ვიცი, მაგი ვინც იყო, მაგი იყო ცერცვა, ხო იცი, ფანატიკის მთავარი არის. ადმი! ბიჭო ლუკა ლუკა აიგე შეჩემა სკაიპი ბიჭო აიგე. ბიჭო დავითა ჩემთანაც გაფიცებ ჩამაგდე ჩაჩი. ბიჭებო, ფანატიკის მთავარი ადმინი რო იყო, ხო იცი, ცერცვა. ცერცვა ხო, მაგი იყო? ხო, ბიჭო, მაგი იყო, ბიჭო დავით როგორ ახარ? ბიჭო ლუკა ლუკა თუ იზე ვარ ბიჭო? გურამი ბიჭო მოვისმინე შენ მაგას იცავდი ძმა? თუ იზე ვარ? გურამი. შენ მაგას იცავდი იმენა იცავდი? ეხა მაქამ არ მინდა ის რო დამაგდე. ხო იცი ჩემი ვარ რო არ აი დრო კი და თუ არ იცავდი რა რატო შეერიე წეღან ძმაო რო შემოვიდა ეგ ტიპი და რო ღადაობდი მითხარი ერთი შემეცოდა ბა. ესეთი ყლები არ უნდა გეცოდებოდეს რა თავისებურად ჩამოსხმული ყლე იყო ძმაო და რა შესაცოდი ეგ არის ბიჭო. ესე იგი იყო ბრატ. სამუდამოდ მიგიჟია. ფრუიძე! კი არა იღებს. დაგირე. არ დაურეკია? არა, მამამისს ელოდება სახლში რომ მივიდეს. ვიდეო გადაიღე ბიჭო? აი შენ რა გითხარი მე? ვიდეო რომელმა გადაიღო? ლეგე შენ გადაიღე შეცემა? არ გადამიღია. უი, ლეგე. აუ გამომიგზავნე კაცურად სკაიფში დამიმატე ეგა და გამომიგზავნე ეგ ვიდეო.